Dada kalkšia martabuli saplabis problemeb zaim žėlės tfilisi sakrabulu ši interfrakciuli žgupis htomazės šehodra šimonecilio bagdanis tatsmanise da samgonis raunis gamgavleba da am rajon ši šeimavoli saplabis matshorebleba mīles sakrabulos oposiuli frakcija bis evrabma mosakhlaubis problemeb moismines da gaetsnen tu ragekme beagut gamgavlebs am sakitxis gadasaceolat adgilobrivi titmartolobebis khamzvanelebis gan mat konkretul vadebshi gatvili gegma moitkhoves interfrakciuli žgupis tsavrobis ganxadebit svadasva rajonis gamgavbaltan da matshorebolta mzgas shekhodrebi regularulat chetardeba Interfrakciuli ჯგუფი, ოპოზიციური ფრაქციები გამოვიყენებთ ყველა ბერკეთს აი მისოთ, რომ გამგებლებს არა ცალკე მოუსმენთ, არამედ დღევანდელი ფორმატის მსგავსად ისინი დაავსოთ მოსახლეობის პირისპირ და მათ ყველა მოსახლეობის მიერ დასმულ შეკითხვასთან დაკავშირებით მიიღონ და გასცენ კონკრეტული პასუხები. იმიტომ რომ ხდებოდა ისე, რომ გამგეობა თავს იმართლებდა რიგ პრობლემების მომგვარებლობასთან დაკავშირებით, მოსახლეობას ისევ აწუხებდა ეს პრობლემები და საბოლოო ჯამში იყო სტაგნაცია. პრობლემა ხმაუდებოდა, რაც არ არის გამოსავალი. მოგვეცა საშუალება, რომ გამოგვეხადა ჩვენი აზრი და მეგვეწოდებინათ, ჩემთვის გასაოცარი იყო, რომ საკრებულოს წევრი რამდენიმე წევრი საერთოდ ვერ ერკვეოდა თბილისის პრობლემატიკაში და განსაკუთრებით შემოერთებული ტერიტორიების პრობლემატიკაში. მათი განცხადებით უკმაყოფილების გრძნობა რჩებათ, მაგრამ უკმაყოფილების გრძნობა ალბათ უფრო გამოწვეულია იმით, რომ ისინი პრობლემატიკას არ იცნობენ, მაგრამ ასევე მოვისმინეთ საქმიანი წინადადებები, რაც უშუალოდ განხორციელების პროცესში იქნება გათვალისწინებული. არის უწყლოდ დარჩენილი მოსახლეობა, გზა არ არის დასახლებაში, არ არის სანიაღვრე და კანალიზაცია. ჩვენი გამგებელი არის ნოდარი სანდუხაძე და საკმაოდ ამომწურავად ილაპარაკა და რაღაც ისეთი გეგმები დასახა, განსაკუთრებით ამ წყალთან დაკავშირებით და გზასთან დაკავშირებით, რომ ჩაგვესახა იმედი და ამ იმედს წავიღებ მოსახლეობა მელოდება.